საუბრობთ დღეს არსებულ რეალურ პრობლემებზე. ნამდვილად და გურა მიმინაძე, იურისტი ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის წარმომადგენელია ჩვენი სტუმარი. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად და მეტად სერიოზულ თემაზე გვიწევს საუბარი. არაერთხელ გქონია მსგავს პრობლემასთან საქმე და არაერთხელ დასმულა ეს საკითხი დღის წესრიგში. თუმცა ძალიან იშვიათია ხოლმე, როდესაც ესეთი პროფესიონალები გამოდენ უკვე სოციალურ ქსელში და ფართო მასებს უნდა მიაწოდონ. ეს უკვე საგანგაშო სიგნალია. არსებობს ერთი მხარე, აქედან დავიწყოთ საუბარი. არსებობს ერთი მხარე ადამიანებისა, რომლებიც არიან ლიბერალიზაციის მომხრე ნარკოპოლიტიკის. არსებობს მეორე აბსოლუტურად რადიკალურად განსხვავებული მხარე. რა შეიძლება იყოს უნივერსალური გზა? Ну, ძალიან რთულია მესმის ამ უნივერსალურ გზაზე საუბარი, თუმცა ჩვენი სტუმარის თქმითაც და ჩვენც ვიცით საზოგადოებამ, რომ არსებობს რაღაც ხვრელები, თუნდაც კანონმდებლობაში და დღევანდელობაში, რომლის მიხედვითაც აი ესეთი შემთხვევები ფიქსირდება. მესმის და აბსოლუტურად სწორად არის საკითხი დასმული. იმიტომ რომ ეხლა პრობლემასაც ჩვენ ვეხებით, აქ არ შეიძლება გქონდეს ლიბერალური ან რაღაც ხისტი პოლიტიკა ან მიდგომები. ანუ ყველა ადამიანი, ვისაც როგორი პოლიტიკაც არ უნდა, როგორი მოსაზრებაც არ უნდა გქონდეს ნარკოპოლიტიკის მიმართ, ფიქრობთ, ან ხვდება იმაზე, რომ არასრულწლოვნების მიმართ, მოზარდების მიმართ სახელმწიფოს უნდა ქონდეს ძალიან კაფიო და ქმედითი პოლიტიკა და მთლიანი პროგრამების სისტემა, რომ თავიდან ავიცილოთ ადრეულ ასაკშივე ნარკოტიკული საშუალებების თუ აზარტული თამაშები იქნება თუ სხვა მსგავსი ექცევების აქტიურად შემოსვლა მოზარდის ცხოვრებაში. დღეს ჩვენ ამის სერიოზული პრობლემები გვაქვს. Და ზუსტად მთელი ეს საკითხი გადატანილი არის სისხლის სამართლის სფეროში, დასჯადობაში და ინო თქვა რომ დასჯა პრინციპში არის ყოველთვის ყველაზე მარტივი გამოსავალი, მაგრამ ნაკლებად იძლევა ხოლმე შედეგებს და საქართველოს ამის ძალიან კარგი მაგალითია, როცა ჩვენ წლებია გვაქვს სამაგალითოდ კაცრი პოლიტიკა ნარკოტიკების მიმართ, მაგრამ ქვეყანაში არ იკლებს ერთის ხრევ ზოგადად ნარკოტიკის მოხმარების რაოდენობა, ნარკოტიკის მოხმარებლების რაოდენობა და ასევე ჩვენს მოზარდებშიც რომ ავიღოთ საშუალო ევროპულზე ბევრად მაღალი არის სხვადასხვა ტიპის ნარკოტიკული საშუალების მოხმარების დონე. თუმცა ლიბერალიზაციას აღარ მოჩნდა გზა იმისა, რომ შემცირდეს ეს შემთხვევები. სად არის ეს ზღვარი? და კონკრეტულად ჩვენ მოზარდების შემთხვევაში, რა თქმა უნდა, მშობლებსაც უნდა ვისაუბროთ, მათი დაკვირვების შედეგად შესაძლოა ავიცილოთ თავიდან შესაძლო გართულებები. ცხადია, აქ მშობელსაც ეკისრება პასუხისმგებლობა მნიშვნელოვანი, ასევე სკოლებშიც უნდა იყოს გარკვეული პროგრამები, შეიძლება საავადმყოფო ფორმატს ქონდეს ამას კურიკულუმში, რომ ისწავლებოდეს მოზარდებს მიეწოდებოდეს ინფორმაცია ამქმედებს რა რისკები ახლავს თან, როგორ შეიძლება ამქმედებების თავიდან აცილება, როგორ შეიძლება თქვათ, როცა კონკრეტულ სოციუმში ხდება მოზარდი, როგორ თქვას უარი ისე ამაგალითად ნარკოტიკული საშუალების გასინჯვაზე ან აზარტულ თამაში მონაწილეობაზე, ისე როგორ თქვას ისე უარი, რომ ამან არ გამოიწვიოს მისი თანატოლების მხრიდან ამ ადამიანის ბულინგი ან სხვა ტიპის უარყოფითი დამოკიდებულება, ხომ? ეს ყველაფერი დასწავლადი არის, არაერთ ქვეყანაში არის მსგავსი გამოცდილება და სამწუხარო არის, რომ ამ დრომდე ჩვენი სახელმწიფო და განსაკუთრებით პრინციპია განათლების სამინისტროს პასუხისმგებლობაზე შეიძლება ვისაუბროთ, ძალიან არაქმედითი არის ამ მიმართულებით ჩვენი სახელმწიფო უწევები. როგორც ყოველთვის ძირითადად აბუდადებულია ხოლმე ეს თემები და განსაკუთრებით მოზარდებში, რომ მათ მიეწოდებათ მხოლოდ და მხოლოდ ინფორმაცია, რომ ეს არის ცუდი. ეს არის ხიხია და მორჩა და გათავდა და შემდეგ ხო მარტივად რო ვთქვათ და ამის შემდეგ რა თქმა უნდა ნებისმიერ ადამიანში აკრძალული ხილი იწვევს ინტერესს. ცხადია მხოლოდ აკრძალვით, მხოლოდ იმით რომ მოზარდს რაღაც აუკრძალოთ და უთხრათ რომ ეს არ შეიძლება, თუ კი ამას არ მოყვება შესაბამისი ინფორმაცია და ბავშვი ნამდვილად არის, ბავშვი ნამდვილად შეუძლია ინფორმაციის მიღება და ამუშავება, მას შეუძლია მათ შორის არგუმენტაციის მოსმენაც და ამის გაზიარებაც. თუ კი ეს ყველაფერი არ მოხდება, მხოლოდ აკრძალვა შეიძლება რაღაც დროზე იწვევს შედეგს, ვიღაც რაღაც კატეგორიის ან ბავშვების რაღაც ნაწილისთვის ეს მშობლის სიტყვა კანონია და არაკეთებს ამ ქმედებას, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ყველასთვის ესე არ არის და უფრო ნაკლები არის ინფორმაცია ბავშვებისთვის მათ შორის. მით უმეტეს დღეს, როცა ბავშვის მიჯაჭვულობა ინტერნეტზე მუდმივად მზარდი არის და ინტერნეტი არ თუ ბავშვი ზოგადად ჩვენ ცხოვრებაში ყოველდღიურად იზრდება ინტერნეტის ჩართულობა და ინტერნეტის მნიშვნელობა, ხო? ბავშვებსაც ხელი მიუძღვებათ ინტერნეტში არაერთ მათთვის არადასაშვებ დაუშვებელ ინფორმაციაზე. მით უმეტეს იგივე ნარკოტიკებით ვაჭრობა დღეს
ძალიან აქტიურად ხდება ინტერნეტის გამოყენებით. Სწორედ ინტერნეტის გამოყენებით. Თუ არსებობს რაიმე რეგულაცია, რაიმე კანონი, რომელიც დაუშვათ ამას გააკონტროლებს, თუ არის რაიმე მექანიზმი, რომელიც ხდება გამრკვევა და გამოკვლევა კონკრეტულად ამ თემაზე. Ხადია, ინტერნეტით ნარკოტიკის ვაჭრობაც ჩვეულებრივად არის დასჯადი ქმედება და სამართლომცავებს ჩვეულებრივად აქვთ უფლება, რომ ესეთი ფაქტის გამოვლენის შემთხვევაში პირი დასაჯონ და მის მიერ გამოიყენონ სისხლსამართლებრივი სანქციები. Აქ პრობლემა ის არის, რომ ინტერნეტში უბრალოდ ბევრად რთული არის აქვედების ჩამდენის დადგენა. Და ეს მარტო ქართული პრობლემა არ არის, პრინციპში ეს გლობალური პრობლემა არის. Darknet რასაც ეძახიან, აქ ანუ აბსოლუტურად ყველაფერი არის დასაშვები, შეიძლება ასე ითქვას, და სამართლომცავებს ძალიან ცოტა ბერკეტი აქვთ, რომ დაადგინონ, გავიდნენ საბოლოო წყაროზე, ვისგანაც მოდის ეს დანაშაულებრივი ქმედება. ხო, ამიტომ ეს გლობალური პრობლემაა და ისევ შეცდომა იქნება ვთქვათ, რომ მხოლოდ პოლიციაზე იმედის დამყარება, რომ აი პოლიცია გამოავლენს დასჯის ყველას, არ არის სწორი. აქაც აბსოლუტურად ყველა რგოლი, ეს იქნება ჯანდაცვა, განათლება, ასევე მშობლების პასუხისმგებლობით უნდა საზოგადოების ჩართულობა. Და რა თქმა უნდა, ალტერნატიულ ღონისძიებებში ჩართულობა და მეტი დაკვირვება, რა თქმა უნდა, მშობლების მხრიდან კიდევ ერთხელ რომ განმარტოთ მაყურებელს, თუ რა საგანგაშო სიგნალებს უნდა მივაქციოთ ყურადღება, თუ კი გნობთ, რომ ბავშვი გამარტოებულია, თუ აგრესიულობას ატყობ, თუ კი უმიზეზოდ გთხოვს თანხას, ამადო თუ იმ შესაძლო აქტივობებისთვის, შესაძლო ეს ყველაფერი იყოს საგანგაშო. მოქმედება ბავშვისგან, რომელიც არ არის მის ყოველდღიურობაში. Ну, მოგერიდებათ, რომ მიმართოთ ნარკოლოგს, ფსიქიატრს. მინდა დავსვა, თუ არსებობს სტატისტიკები აი მოზარდებთან მიმართებაში. ჩვენ საქართველოში ყოველწლიურად არა, რამდენიმე წელიწადში ერთხელ ტარდება ხოლმე ასეთი კვლევები. ბოლოს, როგორც მახსოვს, 2014-15 წელს ჩატარდა სკოლებში, მოზარდებში, ვთქვათ, ალკოჰოლური და ნარკოტიკული საშუალებების მოხმარებასთან დაკავშირებით, როგორი იყო ეს ტენდენციები და მე ვთქვა, რომ აბსოლუტურად სახიფათო იყო ის შედეგები, რაც მივიღეთ, იგივე ახალ ფსიქოაქტიურ ნივთიერებებზე, სხვა ფსიქოტროპულ ნივთიერებებზე, იგივე მარიხუანაზე. ჩვენთან არის საშუალო პულზე მაღალი მოხმარება 15-16 წელს მოზარდებს შორის. მადლობა. ძალიან მნიშვნელოვანი თემებიდან შეჭიდებისთვის და წარმატებებს გისურვებთ, რა თქმა უნდა, პოზიტიურ სულებს, გადავინაცვლოთ სხვა თემებზე. ხეების დარგვის აქცია.